Vaxtang Subelianis advokat Mayrma Chkaduam განცხადება გააკეთა მისი თქმით ხელისუფლება რამდენიმე დღე ავრცელებს ინფორმაციას თითქოს ბიუჯეტს მიადგა ათეულობით მილიონიანი ზარალი და ამ საქმეში მთავარი დამნაშავე სოზარ სუბარის ძმა. Გუშინ Vaxtang Subelianს ბრალი წაუყენეს რომლის თანახმად იმ ფირმის მიერ სადაც Vaxtang Subeliani მუშაობდა ბიუჯეტისთვის მიყენებული ზარალი 373 ლარია. Chkaduas განმარტებით იმ შემთხვევაშიც კი თუ ტყუარად დადგინდება რომლის ზარალი 373 ლარი მართლაც მიადგა ბიუჯეტს ამ საქმესთან კავშირში Vaxtang Subelianს არ აქვს. Gushin Vaxtang Subelianს წარედგინა ბრალი, რომლის თანახმადაც იმ ფირმის მიერ, სადაც Vaxtang Subeliani მუშაობდა, ბიუჯეტისთვის მიყენებული ზარალი სულ 373 ლარს შეადგენს. Იმ შემთხვევაშიც კი, თუ უტყუარად დადგინდება, რომ ეს ზარალი 373 ლარია და მიადგა აღნიშნული ზარალი ბიუჯეტს, Vaxtang Subelianს ამ საქმესთან კავშირი არ აქვს. კეთილსინდისიერება მოითხოვს, რომ სანამ ასეთ ბრალდებას გავავრცელებთ, დაკვირვებით მოვისმინოთ ჩანაწერი, რომელშიც არავითარი დარღვევა და მით უმეტეს დანაშაული არ ჩანს.